ნიკოლა რეხუიაშვილი, ჟურნალისტი და ნათია აფხაზავა სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ აქეთკენ და შემოგვერთებიან ჩვენი სტუმრები, მოგზანდით საღამოშიდობისა. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და ვსაუბრობ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, ვსაუბრობ თვითმართველობაზე, ვსაუბრობ თვითმართველობის ქალაქის პირველ პირზე, რომელიც ძალიან დიდი პასუხისმგებლობით არის აღჭურვილი. მე მერზე მაქვს საუბარი, თუმცა ჩვენ მივიღეთ ის ვითარება, რომ ქალაქის ხალხის მიერ არჩეული, პირდაპირ არჩეული ადამიანი უკვე დღეს არ არის თანამდებობაზე. მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ წასულიყო და ფაქტობრივად ერთი წლის განმავლობაში ერთგვარად დანიშნული მერი ეყოლება ქალაქს. პირველ რიგში თქვენ გვინდა აუცილებლად კითხოთ, როგორ შეაფასებით აი იმ კომენტარს, რაც უკვე ჩვენთან ერთად იხილეთ ლაშა კომახიძის და ამგვარი ქმედება, ზოგადად რისი ვთქვათ დასკვნების გამოტანის საშუალებას გვაძლევს. ნათია, თქვენ გადავიწყოთ. მადლობა. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო დღეს ჩვენი ქალაქისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის. იმიტომ რომ თვითმართველობა, რომელიც არის ყველაზე ისე ვთქვათ ახლოს მყოფი ხელისუფლება მოსახლეობასთან, რომელიც ყველაზე მეტად ანგარიშვალდებულია ადგილობრივ მოსახლეობასთან, ასევე ეს არის ჩვენი კონსტიტუციური უფლება და ასე შემდეგ. რაღაც წლების განმავლობაში თუ ვიზრდებოდით ამ ცოტათ მოგვიანებით, შეიძლება ვიზრდებოდით, რომ სწორედ თვითმართველობა ეს არის ჩვენი უფლება. სამწუხაროდ უკვე ხშირია ეს ფაქტი, რომ რაღაც ყველაფერი ეს არის რაღაც დაწერილი. პრაქტიკაში ფაქტიურად ხვდებით სხვადასხვა მაგალითებს, არამარტო ბათუმის შემთხვევაში, ბოლო წლის განმავლობაში და თურქეთის პერიოდში შეც იყო, რომ ძირითადად გამოდის, რომ ცენტრალური ხელისუფლება და ზოგადად ხელისუფლება განკარგავს ყველაფერს და ეს ცენტრალიზირებული მართველობა, რომელიც დამოუკიდებელი არის ქვეყნისთვის, ისე უგრძელდება. არადა იგივე ხელისუფლების მონაცვლებს, რომ დაუბრუნდა თუ 2012 წლის ყველაზე დიდი გამოწვევა იყო სწორედ თვითმართველობა, ის რეფორმა, რომელიც დაიწყო თვითმართველობის და ყველაზე პრინციპული საკითხი, რომელიც ამ ხელისუფლებას ჰქონდა და შეიტანა თვითმართველობის რეფორმაში, ეს იყო არჩევითობა მერის, ეს იყო როგორც ადგილობრივი ხელისუფლების, მოსახლეობის, საერთაშორისო ორგანიზაციების, ესე რომ მხარდამჭერების მოთხოვნა, რომ აუცილებელი რა თვითმართველობის დონეზე ჩვენ გვქონდეს ძლიერი თვითმართველობა და არა მარტო საკრებულო იყოს არჩევითი, არამედ იყოს არჩეული მერი. და ამას რაღაც ბოლომდე იბრძოდა მოსახლეობა და თუ კიდე ორგანიზაციების, თუ კიდე ხელისუფლებათ, რომ ეს იყო ჩვენი პრინციპული საკითხი. მაგრამ სამწუხაროდ ესეთი გადაწყვეტილებები პირდაპირ არ დგამს ესეთ ინსტიტუციებს. და კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ დღესდღეობით ჩვენს სამწუხაროდ ვინც არის ხელისუფლებაში, მათთვის მნიშვნელოვანია ხელისუფლების ძალაუფლების შენარჩუნება, ვიდრე სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილების მიღება, მიღება იმის, რომ უნდა გავაძლიეროთ ეს თვითმართველობა, რომელიც და არა ის, რომ ყოველდღიურად ვასუსტებთ მის უფლებამოსილებას. ეს პირდაპირ, ეს ნაბიჯი არის პირდაპირ დარტყმა იმ დეცენტრალიზაციის რეფორმის, რომელიც წლების განმავლობაში ითხოვს ადგილობრივი მოსახლეობა და ამომრჩეველი, და მეორე ეს პირდაპირ იმის დეკლარირება, რომ ხელისუფლებას ყველა გზას ეცდება თუ იმ სახელმწიფო ინსტიტუციების ხარჯზე, დემოკრატიულ ღირებულებების ხარჯზე შეინარჩუნოს ხელისუფლება, მოახდინოს მისი ძალაუფლების გაძლიერება. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფხიზლად, კიდევ მიუხედავად იმისა, რომ ეს დარტყმები ჩვენ გვასუსტებს, უნდა გავძლიერდეთ, რომ ეს დარტყმები არ უნდა შევარჩინოთ ხელისუფლებას. და მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყოველწლიურად გვეუბნებიან, რომ სმართლე ჩვენ მივიდივართ არჩევნებზე და ეს არჩევნები თქვენი ხმა არ არის მნიშვნელოვანი და აგერ უცებ გადადგა ლაშა კომახიძე, გადადგა ქუთაისის მერი, გადადგა შემდეგ მოადგილეები, ხო ყველა აბსოლუტურად ისე, რომ ის ამორჩეულებთან კი არ აგებენ პასუხს, აგებენ პარტიის წინაშე, ცენტრალური ხელისუფლების წინაშე, და ესე არ შეიძლება რომ გაგრძელდეს. ამიტომ აუცილებელი არის, რომ ამან უფრო გაგვაძლიეროს და შემდგომი გზების, როცა წავალთ არჩევნებს თუ სხვა ესე რომ ვთქვათ, მოხდება სხვა კუთხით რაღაც რეფორმების გადახედვა, ჩვენ უნდა ვიყოთ ამ დაუპირისპირდეთ ამ ყველაფერს. ნაზიბროლა, ასევე თქვენ როგორ შეაფასებდით დღევანდელ გამოსვლას, ასევე იმ განცხადებას, როგორც მიმართა ლაშა კომახიძემ საზოგადოებას, და შეგვიძლია აქვე გავიხსენოთ გასული წლები, 2017 წელს გახდა ლაშა კომახიძე ბათუმის მერი, რა იყო ყველაზე მეტად ასე ვთქვათ თქვენთვის დასამახსოვრებელი გადაწყვეტილება ან გადაუწყვეტელობა ამ გასული წლების განმავლობაში? დიახ, მოგესალმებით. დღეს დავესწარი ბრიფინგს, როცა გააკეთა ლაშა კომახიძემ განცხადება თავისი გადადგომის შესახებ, და თქვა ძალიან ესეთი ორაზროვანი ფრაზა, რომ მე ეს გადაწყვეტილება მივიღე ქალაქისა და საზოგადოების საკეთილდღეოდ. ანუ
ჩავეკითხეთ და არაფრით არ გაგვცა პასუხი უფრო კონკრეტულად, რომ რას გულისხმობდა ამაში და მე ჩამოთვალა პროექტები, რომ ეს უნდა გაგრძელდეს თქვათ ის წყალანირებისა და კანალიზაციის საკანალიზაციო პროექტი, რომელიც ამდენი წელია მიმდინარეობს და ისეა ერთმანეთში გადახვეული თავსა ბოლოს ვერავინ ვერ გაიგებს, უკვე მეც ვიმუშავე მაგაზე და ვიცი რამდენი თვე მაგას ვცდილობდი, რომ გამერკვია. სხვა შორს ლაშა ტუღუშიც პერიოდში ხდებოდა ეს, კიდე ვერმაკოვის და წინა ხელისუფლების პერიოდში. და ახსენა იქ იაფის სახლი, ახსენა თქვათ რაღაც პროექტები, რომლებიც წარმატებით რომ განხორციელდეს, ამიტომ მივდივარ. ანუ რას ნიშნავს კითხეთ ეს, რომ თქვენს პირობებში ვერ ხორციელდება ეს პროექტები? ანუ თუ ასია, ეს არის თვითაღიარება, რომ ის იყოს სუსტი მერი და მას არ ქონდა ან ბერკეტი, ან ნება, რომ ეს პროექტები ბოლომდე მიეყვანა. თუ ასე არ არის, ესე იგი, მაშინ გამოდის, რომ ზემოდან, აი ძალიან კარგად ისაუბრა სტუმარმა ამის შესახებ ნათიამ, რომ ეს ყველაფერი მოდის მაშინ ცენტრალიზებულად და საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს არჩევითი თვითმმართველობა. ეს არის ყველაფერი კვაზი დემოკრატია, შეგვიძლია ასე უწოდოთ ამას, იმიტომ რომ დღიდან საარჩევნო კამპანიისა, როდესაც უმრავლესობა წარადგენს თავის კანდიდატს, იწება ბრძოლა იმისთვის, რომ ეს კანდიდატი აუცილებლად გახდეს ქალაქის მერი ან მოხდეს იმ არჩევით ორგანოში, სადაც რისი არჩევნები სტარტება. და იხარჯება არამარტო ის რესურსი, რომელიც გათვალისწინებულია ბიუჯეტით, სახელმწიფო ბიუჯეტით საარჩევნო პროცესებისთვის, არამედ მთელი ინსტიტუციები და მთელი სახელმწიფო მანქანა ერთვება და ყველა სხვა რესურსი, ასევე მატერიალური მათ შორის და ესეც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიემართება იმისთვის, რომ ეს ადამიანი აუცილებლად გავიდეს და გახდეს ქალაქის მერი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. და რატომ ხდება ეს? ანუ ეს ხდება იმიტომ, რომ შემდეგ ვინც დახარჯა, ვინც ჩართო, ვინც ყველაფერი გააკეთა, ყველა დაშვებული თუ აკრძალული ხერხი გამოიყენა ამისთვის, იმან უნდა მართოს მერე ის მარიონეტივით და თქვა, თუ ასე არისო და ლაშა კომახიძეს ქონდა იმის საშუალება, რომ დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები მიიღო, ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ მას შეეძლო გამოსულიყო და თავის დროზე, როდესაც დაიწყო ამაზე ჭორის დონეზე საუბარი, რომ კულუარულად რომ ლაშა კომახიძე თანამდებობას დატოვებდა, მაშინ ეთქვა. მაგრამ მან ვერ გააკეთა ეს, იმიტომ რომ ის პერიოდი გამოიყენა მან იმისთვის, რომ ჯერ ერთი ევაჭრა, რომ სადღაც ისე არ დარჩენილიყო და ნუ ვიცით რამდენიმე ვერსია განიხილება, ან 15 ივლისამდე არ გადამდგარიყო. იმდენ ახლა ის თარიღი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩატარებულიყო არჩევნები და ეს ახლა ამდენი ხნის განმავლობაში, სანამ 2021-ში ახალი თვითმმართველობის არჩევნები იქნება, ლაშა კომახიძის ნაცვლად დანიშნული მერი, ანუ შემსრულებელი ხია, მაგრამ პრინციპში ის განახორციელებს ხო იმ ფუნქცია მოვალეობებს, იმან უნდა მართოს ქალაქი და თუმე ამდენი ადამიანი, რომელიც მიდის არჩევნებზე და გამოხატავს თავის მოქალაქეობრივ ვალდებულებას და აკეთებს არჩევანს და როგორ ხდება ის კიდე სხვა თემაა და წინა პასუხშიც ანუ ამაზე ვსაუბრობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხო მივდივართ, ვაკეთებთ არჩევანს და მე რაღაც მოვა, ვიღაც უბრძანებს, დააწერინებს განცხადებას და გადადგება და მე ამას მოყვება ვიღაც დანიშნულობა უნდა მართოს. და თან ვინ? ანუ თურმე ჩიქოვანმა უკეთ იცის როგორ განახორციელოს პროექტები ადამიანმა, რომლის საგზაო სტრუქტურაში მუშაობის დროს დეპარტამენტში უამრავი კანონდარღვევა, უამრავი უარყოფითი და ნეგატიური შეფასება გააკეთა სახელმწიფო აუდიტის ანგარიშში. მან საკეთს ჩავცოთ დავცოთ შემდეგი კითხვა. ჩვენ ბოლო პერიოდში უყვეთ ესეთ სიტუაციას, აი ნათიანმაც ისაუბრა იმ შესახებ, რომ ფაქტობრივად ჩვენ ხედავთ ისეთ ვითარებას, როცა თვითმმართველობის პირველი ადამიანები, მერებზე მაქვს არჩეული ადამიანები, ტოვებენ თანამდებობას. ეგ პირველი არ არის, ხო? ჩვენ შეიძლება გავხსნათ ქუთაისის მაგალითი, მარნეულის მაგალითი, ჭიათურის მაგალითი, ხულოს მაგალითი, ძალიან შორსაც რო არ წავიდეთ, როდესაც ესე ერთ დღეს გადაწყვეტენ და მოკლედ მერები ტოვებენ, აი რა შეიძლება და ჩვენ შეგვიძლია ითქვა დაიწყოს ჩიქომაზე საუბარი და თუ გავხსნათ თუნდაც ხულოს შემთხვევაში ამ პოზიციაზე თქვენ როგორც თქვით, მოდი ესეთი ადამიანები, რომლებიც შინაგან საქმეთა მინისტროში გარკვეული მაღალ შესრულებას, რომელიც გარკვეულ პერიოდში მუშაობდნენ და ეს პერიოდი ეხლა ამ პერიოდში უკვე წინა საარჩევნო პერიოდია, შეიძლება თუ არა ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ ხდება მობილიზება, დარაზვა და მომზადება იმისთვის, რომ უკვე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მასობრივად არაერთ კვლევით ორგანიზაციას დაუწერია იმისთვის, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება კვლავ პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში. აი ამ კუთხით თუ შეიძლება რომ წავიდეთ ამ კონტექსტში და ვივარაუდოთ, რომ სწორედ მსგავსი ნაბიჯები უწყობს ხელს იმას, რომ
აღნიშნული რეგიონული რესურსი უფრო დიდი მიზნებისთვის გამოიყენოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ. კი, თავისთავად ეს გზავნილი, ეს გადაწყვეტილება არ იმისკენ მიმართული, რომ არჩევნებისთვის ემზადებიან როგორც ცენტრალურ დონეზე, ასევე რეგიონულ დონეზე და მაქსიმალურად ცდილობენ როგორც ადმინისტრაციული, ასე ყველა რესურსების მობილიზებას, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ამ შემთხვევაში ძალიან კრიზისული სიტუაცია, კრიზისული კერები არის ყველა ქალაქში თუ მუნიციპალიტეტში და ვერ გაუმკლავდებიან ამ პროცესებს, თუ არ მოხდება როგორც ესე ვთქვათ ძალოვანი სტრუქტურების თუ სხვა ძალების მობილიზების გარეშე. და ამავე დროს საგულისხმოა ისიც, რომ აი რეგიონალური ხელისუფლების ჭრილში ამ შემთხვევაში ისიც ფაქტი არის, რომ ვლაშე კომოციხიძე ვერ გახდა რიჟვაძის გუნდის წევრი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ეცადნენ დამეგობრებას, ესე ვთქვათ, მაგრამ მაინც ვერ გახდა გუნდის წევრი და მე ფიქრობ, რომ ეს არის პირდაპირ და მით უმეტეს არჩილის დანიშნვა ამ შემთხვევაში. მოვალეობის შემსრულებლად ეს პირდაპირ გზავნილია იმისო, რიჟვაძე თავის გუნდს ამზადებს ამ ქალაქისთვის, რეგიონისთვის და ამ შემთხვევაში ეს იყო რეგიონული ხელისუფლების გზავნილი, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლების მიერ იქნა შესრულებული. და ძალიან სამწუხარო არის, რომ ამ შემთხვევაში არც საკრებულოს მხრიდან, არც მართველი პარტიის მხრიდან, არც რეგიონიდან, არც თვითმმართველობიდან, არც ცენტრალურ ხელისუფლებიდან საერთოდ ყოველ შემთხვევაში ამ წუთამდე მე არ გამიგია არანაირი კომენტარი ან ესე რომ ვთქვათ საუბარი ამ მრჩეულთან ტელევიზიით თუ სხვა მხრივ, რომ ეს გადაწყვეტება თუ დაუშვათ, ეს 100% ვიცით, რომ ეს არ არის გალაშქო კომახტის გადაწყვეტილება, ეს არის გადაწყვეტილება ხელისუფლების, რომ ეს დაელაპარაკოს ამ მრჩეულს, გააკეთოს კომენტარი, რომ როგორ შეაფასებდა ამ გადაწყვეტილებას, როგორ აფასებს ამ გადაწყვეტილებას ცენტრალური ხელისუფლება, როგორ აფასებს რეგიონული ხელისუფლება, იმიტომ რომ არჩევნები ხო თვითონაც განაცხადა, ხო 56% იქნა არჩეული პირველივე ტურში. ეს თუ არ არის, ესეც პასუხი შეიძლება იყოს ასე, რომ მოვიდეთ 2012 წლიდან პასუხი იმაზე, რომ ერთ თავად დაპირება იყო თვითმართობის გაძლიერება, ის რომ თვითმართველი ერთებული იქნებოდა პასუხისგებელი მის ტერიტორიაში გადაწყვეტლებაში ძალიან ღია და გამჭვირვალე და ყოველ შემთხვევაში არანაირზე წელს არ დაექვემდებარა. თუმცა რეალურად გასული წლების მაგალითი შენ აღნიშნე, ასევე ივანე, გასული წლების განმავლობაში, ასევე მიმდინარე წლების განმავლობაში სხვადასხვა ქალაქში უეცრად თუ მოსალოდნელად მერი იცვლის, მიდის ასე ვთქვათ პოზიციას ტოვებს. საინტერესოა გასაგები არც ის, რომ რა გეგმები აქვს ცენტრალურ ხელისუფლებას, რას ფიქრობს რეგიონის მართველები, მაგრამ მეორე და ძალიან მნიშვნელოვანია ის პასუხისმგებლობა და ანგარიშვალდებულება, რაც მოსახლეობისთვის აქვს, დაპირებები, რაც მოსახლეობა ელოდება გარკვეული პროექტების განხორციელებას, დაწყებას თუ დასრულებას. ერთ-ერთი ასეთი პროექტის შესახებ თქვენც აღნიშნეთ, რაც ლაშა კომახიძის წინამორბედი მართველების პერიოდში დაიწყო, თუმცა ახლაც გრძელდება, ზოგი პროექტის ბედი გაურკვეველია, ზოგი პერიოდი ახლა არის, ასე ვთქვათ, მუშაობის პროცესში. ერთ-ერთი ასეთი არის იაფის სახლის პროექტი, რომელსაც ძალიან ბევრი მოსახლე ელოდება. როგორ შეიძლება შევაფასოთ, რა ბედი ელოდება ამ პროექტებს და რა პასუხი შეიძლება ქონდეთ მოსახლეობის მიმართ? ჯერჯერობით ძალიან დიდი პრობლემაა ის, რომ არანაირი პასუხი არ აქვს მოსახლეობის მიმართ და ორაზროვანი ფრაზები შემოიფარგლებიან და ახალ ზედაპირულ განცხადებებს აკეთებენ. და მათ შორის ძალიან საინტერესოა მართლაც აი საკრებულო, რომელიც მაკონტროლებელი ორგანოა აღმასრულებელი ხელისუფლების, დუმს არ მოსთხოვა არანაირი ანგარიში, რომ გაეკეთებინა თქვა განცხადება, ეთქვა, ჩაებარებინა ანგარიში და ისე დაეტოვებინა თუ რაღაც გამოუვალი მდგომარეობა იყო თქვა მისი შემდგომი მოვალეობის შემსრულებლისთვის. და როცა ეს არ კეთდება და აი წინა ხელისუფლების შემდეგ უკვე აი ახალ დღევანდელი უმრავლესობის პერიოდში, როდესაც ერთი მერი დაკავებულია ამ მერის მიერ გაკეთებულ თუ გაფუჭებულ საქმეებზე, მომდევნო აღარ იღებს პასუხისმგებლობას. ამის მიერ დაწყებულ და დაუსრულებელ პროექტებზე ან გაკეთებულზე და გაფუჭებულზე შემდგომი იტყვის, რომ ჩემ დროს არ იყო, იმიტომ მე ჩემი პრაქტიკიდან გეუბნებით, როდესაც მე ვითხოვ რაღაცებზე პასუხს, ისინი მეუბნებიან, მე რა ვიცი, მე ამ მაგდროს არ ყოფილვარ, ჩემ დროს არ დაწყებულა. ასეთი არაერთი შემთხვევა ყოფილა. ეს უკვე რას ნიშნავს, იცით, რომ აი მართლაც ისინი როგორც გუნდი ვერ შედგნენ, ისინი როდესაც გუნდი არსებობს, ის იღებს გუნდურ პასუხისმგებლობას, ხო, რაღაცებზე, რაც კეთდება ან რაც არ კეთდება, ხო? და ესენი არ არიან გუნდი, ესენი არიან შემთხვევით ფულით, რაღაც გავლენებით მოსული ან საარჩევნო სიაში, ან თქვათ მაჟორიტარ კანდიდატებად, ან მერის თანამდებობაზე კანდიდატებად. და
როცა ასე მოდიან ესენი და როცა ისინი იმ წუთას ხვდებიან გუნდში, ბუნებრივია ისინი გუნდის წევრები აღარ არიან. რატო? თუ კი ჩვენ ვიტყვით, მაგალითად, რომ კვირიკაშვილის კადრი იყო, ძირითადად ეს ხალხი და ამიტომ ატოვებინებენ თანამდებობას, იმიტომ რომ ახლა ამათი კადრი აღარ არის. ეს რას ნიშნავს, რომ ისინი ერთი გუნდის წევრები არ არიან, ხო? ვისი კადრიც იყო თუნდაც. ხო ასეა. ანუ აი ეს პროექტები, რომლებიც დაიწყო და იაფის ახლი თუნდაც, რომელსაც ასეთი უბედური ბედი ერგო, იმიტომ რომ ჯერ ის ფული დაიკარგა და გაქრა, რომელიც ავანსად იყო გადახდილი და რომელსაც პასუხს აგებს. მე ამას მოყვა ის, რომ დიდხანს კრიტერიუმები არ იყო განსაზღვრული და ვის უნდა შეცოდო და აი ჯერ კი ბატონო, ისეთ სიტუაციაში ადამიანებმა განცხადებებიც ვერ შეიტანეს. მე მახსოვს რამდენიმე თვის წინ მაგალითად ადამიანები ვერ ერკვეოდნენ აბა ვის მაშინ თუ არც თქვა სოციალურად დაუცველს არ შეუძლია. 2 მილიონზე მეტი იყო გამოყოფილი ამ პროექტში, თუმცა მოსახლეობას კითხვები ჰქონდა, როგორ შეიძლება მონაწილეობის მიღება, თავად კომისიის დაკომპლექტების საკითხიც იყო. კი, ძალიან ბევრი პრობლემა იყო. შემდეგ ახლა ეს პროცესები როგორ გაგრძელდება კიდე და რა თქვა შედეგამდე მივალთ, ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მხოლოდ ის, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი გამოიყრება, ისეთი რაც სწრაფად შეიძლება გაკეთდეს უცებ. იმიტომ რომ ხო იყოს ძალიან ასეთი თვალსაჩინო და ადამიანებმა დაინახონ რომ რაღაც გააკეთა და ამით თქვა რაღაც გარკვეული ზემოქმედება მოახდინოს გადაწყვეტილებაზე, ელექტორატის გადაწყვეტილებაზე. თუმცა მე არა მაქვს ასეთი ცუდი დამოკიდებულება ამ მომცველების მიმართ. მე ვფიქრობ რომ საკმაოდ გამოცდილები ვართ უკვე და საკმაოდ გავიზარდეთ, ბუნებრივია, მაგრამ თუ კიდე ვინმე არსებობს და ამბობს რომ ვაშა კომახიძის გადაწყვეტილება იყო სწორი გადაწყვეტილება და ეს მან ქალაქის საკეთილდღეოდ გააკეთა, მე ვფიქრობ რომ მას ნამდვილად მოუწევს რომ უკეთ გაიაზროს, თქვა, არა მარტო ლაშა კომახიძის, არამედ მისი წინამორბედის, მერე ლაშას და მერე შემდგომის, აი რაც ხდება ამ პერიოდში. კითხვა, ნათია, მნიშვნელოვანია საკითხი, ჩვენ ვსაუბრობთ ვისაუბრეთ პოლიტიკაზე, ვისაუბრეთ ცენტრალურ ხელისუფლებაზე, თუმცა მნიშვნელოვანი საკითხი არის ადამიანი, ხო? ხალხი მოქალაქე, რომელიც ბათუმში ცხოვრობს, ამ შემთხვევაში როგორ იღებს მოქალაქე, მათ შორის ჩვენ როგორ ვიღებთ მონაწილეობას ჩვენი ქალაქის მართვაში, ბიუჯეტის დაგეგმვაში? მე მონაწილეობით ბიუჯეტზეც მოგვსაუბრობ და ძალიან ბევრი ისეთ კარგ პრაქტიკაზე, რომელიც ჩვენ მაქსიმალურად ჩართულობას გულისხმობს, თუ ჩვენ თავად წვეთ ქალაქში, ვთქვათ ქალაქის ბედი როგორ უნდა გამიტარდეს, თუნდაც თუ გადავკონკრეტებით კონკრეტულ უბანში რა ტიპის პროექტები გვსურს, რა საჭიროებები გვაქვს. აი ამ კუთხით მოსახლეობის აზრს რამდენად ითვალისწინებდა მე და ზოგადად პრაქტიკაში მერე რამდენად ითვალისწინებდა ხალხის ასამ მიმართულებით? რეალურად ჩვენ ვხედავთ, როდესაც ზემოდან ხორცელდება რაღაც პროექტები, თუ ამის იდეები ქვემოდან მოდის და უკვე ხალხის ესე ვთქვათ ზეგავლენით ამ ყველაფერს უკვე აქვს ხელული შედეგი. კი, მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია შოთას ჩართვის დროს რით დაამახსოვრდება, ვთქვათ, ლაშა კომანდის ან პოზიტიურ გადაწყვეტილების კუთხით იყო იგი 11 მეტრიანი შეზღუდვა ძველ ბათუმში და მეც რო ფიქრობდი რა იყო პოზიტიური და ნეგატიური, ანუ ესე რო ვალაგებდი, ანუ ჩვენთვის და იგივე ორგანიზაციები, რომლებიც და მოცხოვრებლები, რომლებიც მუშაობენ ამ მიმართულებით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ესე რო გამოწვევა იყო სწორედ ეს მონაწილეობითი ინსტრუმენტების მექანიზმების გაძლიერება. ამ შემთხვევაში ესეც საინტერესოა, რომ შარშან 2019 წელს ბათუმის მუნიციპალიტეტი არაერთი ეს რო თქვა სერტიფიკატი ჯილდო აიღო მონაწილეობით ინსტრუმენტების გაძლიერების კუთხე და მარტ შორის იყო თქვა ჩენი იდეა ბათუმი, ასევე არაერთი ინოვაციური საკითხები დაიგეგმა, ხო, ელექტრონულად ვიზიტის დაჯავშნა, უბნების შეხვედრების გაკეთება, ანუ ძალიან ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ამ შემთხვევაში, მაგრამ სწორედ შემდეგ ესეთი გადაწყვეტილებები უცებ რაღაც ძალიან აუფასურებს თითქოს ამ ყველაფერს და რო სასწორზე დებ, რომელი უფრო მნიშვნელოვანია, რომ მერი, რომელიც არჩეული არის, რომელიც ბოლომდე მიყვება, ანგარიშვალდებულია ბოლომდე მოსახლეობასთან, თუ ეს ნაბიჯები, რომელიც თქვა შენდებოდა მუნიციპალიტეტი, შენდებოდა ბათუმის თქვა საკრებულოს თუ მერიის ეს მონაწილეობითი ინსტრუმენტები, ამ შემთხვევაში ძალიან ეს ერთად ბევრი კითხვები ჩნდება. თუმცა ძალიან ბევრი გამოწვევები, იგივე შენი იდეა ბათუმს, ელექტრონულ პლატფორმების დანერგვა, იგივე 11 მარტიანის შეზღუდვა, ძალიან ბევრი საკითხები ისე რომ წაწეული იყო, მაგრამ წინ წავიდე, თუმცა აი რივიერას გერგესთან მიმართებაში იგივე ეს მონაწილეობითი გზები ჩვენ არაერთი საჯარო განხილვა გამომართეთ, არაერთი დასაბუთებული ეს რომ თქვა დასკვნები წარუდგინეთ, რატო არ უნდა დამტკიცდეს გერგე, გვაქვს ესეთი გადაწყვეტილება. ეს არის პროცესი, რომელიც აუცილებლად უნდა შევაფასოთ, თავისი ადგილი მივანიჭოთ და შემდგომში ვინც მოვა ეს დროებით მოვალეობის შემსრულებას შეიძლება არა იყოს პასუხისგებლობა გარკვეულ ზოლაშას ნაბიჯებზე, მაგრამ აუცილებლად
გამოცდილებელი არის, რომ ეს უფლებო, ანუ მემკვიდრეობითი უფლებამოსილება უნდა გააგრძელოს ის პოზიტიური გადაწყვეტილება, რომელიც იყო და რაც გამოწვევა იყო, ამ კუთხით ჩვენ უნდა მოახდინოთ ზეწოლა და გავაგრძელოთ ამისთვის ბრძოლა. ძალიან მნიშვნელოვანია გამოწვევა რივერასთან მიმართებაში მემკვიდრეობის დღეს და ეს გადაწყვეტილება იგივე იაფის სახლთან დაკავშირებით დღეს ჩვენ გვაქვს, რომ წინამერი არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში აღნიშნული კუთხის მიცემული, ეს პროცესი თქვა დაიძრა წინ და გვაქვს თქვა, რომ იმედი რომ ეს იაფის სახლი როგორღაც დასრულდება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროექტი არის ქალაქისთვის. და მეორე მხრივ გვაქვს რივიერას გერგე, ისტორიული უბნის ისტორიული საყნენი გეგმის დამტკიცების საკითხი, გაჩერებული და ამოღებული დაჩეხილი ისტორიული უბანი და გვაქვს რივიერას გადაწყვეტილება, რომელიც სასამართლოში გრძელდება და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ისევ იმისთვის, რომ ეს პროექტი გადარჩეს. ამიტომ ეს არის პროცესი და ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ იგივე ეს გადადგომის საკითხი კიდევ ერთხელ მიანიშნებს, რომ ეს ქალაქი, ეს ქვეყანა ჩვენი არის. ეს ადამიანები დროებით არიან აქ მოსულები, როგორც ხედავთ, ინსტიტუციებისადმი არა აქვთ არანაირი პატივისცემა, როგორც ცენტრალურ ხელისუფლებას, ასევე რეგიონალურს და ასევე თვითმმართველობას, ამიტომ ჩვენ უნდა დავირაზმოთ და ჩვენ უნდა მოახდინოთ მათზე ძალიან დიდი ზეგავლენა, თუ გინდათ არჩევნების გზით, რომ მათ ვაჩვენოთ ჩვენი პასუხი, რომ ესე არ შეიძლება ქვეყნის მართვის გაგრძელება. ძალიან ბევრი თემაა, ძალიან ბევრი პროექტია, რაც მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ და მნიშვნელოვანია ვისაუბროთ, თუმცა ერთგვარად შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ უკვე ისევ და ისევ, რომ ვისაუბროთ იმის შესახებ, რა გვაჩვენა ამ პროცესმა, რაც გასული დღეების განმავლობაში ვერსიად და შესაძლო ამბად გავრცელდა, თუმცა დღეს უკვე ფაქტის წინაშე დავდექით, თქვენ უშუალოდ რა მოლოდინები გაქვთ, როგორ შეიძლება პროცესები განვითარდეს და ისევ და ისევ თქვენც რა მოლოდინები, რა სურვილები და მესიჯები გექნებათ ირაკლი ჩიქოვანთან, ყველაზე მეტად რას პროექტ არჩილ ჩიქოვანთან, ყველაზე მეტად რა გამოწვევებზე თუ პრობლემებზე სასურველია გამარჯვებას ყურადღება. იცით რა, არანაირი რეკომენდაცია და სურვილი ჩიქოვანთან მე არ მექნება, იმიტომ რომ ჩიქოვანი არ არის ჩემი არჩეული მერი და მე ვთვლი, რომ არც არასდროს გაითვალისწინებს იმას, იმიტომ რომ არ გაითვალისწინა ეს რეკომენდაციები და სურვილები მერმა, რომელიც ავირჩიე, ხო ასეა. ამიტომ მე მაქვს სურვილი თვითონ სახელმწიფო ხელისუფლების მიმართ, რომელსაც აქვს ამის ბერკეტი, რომ ძალიან სერიოზულად მიუდგეს დეცენტრალიზაციის საკითხს, ძალიან სერიოზულად მიუდგეს თვითმმართველობების საკითხს, იმიტომ თვითმმართველობების არჩევნები სწორედ ამიტომ იყო საჭირო, რომ ადგილზე ადგილობრივი მოსახლეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საჭიროებები და პრობლემები ყოფილიყო უფრო ახლოს, თქვათ, იმ არჩეულ ხელისუფლებასთან და უფრო მეტად გათვალისწინებული, ხო? როდესაც ჩვენ ამ პროექტებზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება არ ვთქვათ, რომ საჯარო სივრცეები აღარ დატოვეს. აი, ახალხანს იყო სულ ცოტა ხნის წინ და ძალიან მოკლედ ვიტყვი ის, რომ სკოლასა და ბაღებში ბავშვების დარეგისტრირება კვლავ გახდა პრობლემატური. და ის, რომ გვეუბნებიან, რომ სადღაც გარეუბნებში რჩება თავისუფალი ადგილები, ეს არ არის მისაღები და საერთაშორისო კონვენციებითაც არის აუცილებელი, რომ ხელმისაწვდომ ადგილზე არსებობდეს ეს სივრცეები, სადაც მშობელმა ბავშვი უნდა მიიყვანოს. და რატომღაც ქალაქის ამ უბნებში ეს ადგილები არ დარჩა? რატომ არ დარჩა? იმიტომ რომ ყველა მშენებლობა დაიღო, კი ბატონო, იმ სამშენებლო კომპანიებმა, რომელიც გაიცა ძალიან ბევრი ნებართვა და 2012-დან 19 წლის ჩათვლით ჩვენ ფაქტჩეკმა დავთვალეთ ეს რამდენი ობიექტი შევიდა ექსპლუატაციაში და აქედან 4% იყო მხოლოდ საზოგადოებრივი მოხმარების ობიექტი. ანუ დანარჩენი არის უყველაზე მეტი საცხოვრებელი კორპუსი და ნუ რაღაც კომერციული ფართები. ანუ კი ბატონო, ეს არის პრობლემა, ამას გაითვალისწინებს თქვენი აზრით არჩილ ჩიქოვანი, მე რომ უთხრა მას, გაითვალისწინებს იმას, რომ მოსახლეობას ძალიან ხშირად უნდა შეხვდნენ და იყვლიონ მათი პრობლემები და კაბინეტებში სანამ მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომელი პროგრამები განახორციელონ და ბიუჯეტის ფული რაში დახარჯონ, მანამდე უნდა იცოდნენ ეს შედეგს მოიტანს. ის შედეგი იქნება იმ ბიუჯეტიდან გახარჯული ხარჯის ადეკვატური თუ არ იქნება. იმიტომ ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი პროექტი, ვიცით რომ რაღაც ინფრასტრუქტურული ღონისძიებები განხორციელდა, მაგრამ ის შედეგი და იმის ადეკვატური შედეგი, რაც გახარჯულია ბიუჯეტიდან, არ დადგა და ნუ ასეთი არაერთი ინფრასტრუქტურული ღონისძიების შესახებ გვაქვს მოკლეული ფაქტებს, მაგრამ ძალიან ცელი თემაა და უბრალოდ ახლა და ნათია თქვენც რომ ვერგო შეჯამება გააკეთოთ და მნიშვნელოვანია თვითონ საზოგადოება რას ხედავს ამ ყველაფრით და სამომავლოდ არჩევნებში რა პასუხი უნდა გაიცეს იმ გაუსქმედებებს, როგორი
სად უნდა გამოიჩეს აქ მოქალაქეების ინტერესები ამ შემთხვევაში? ძალიან რთული არის ახლა, როდესაც რაღაც ხედავ, რომ ეს ღირებულებები, თქვა არჩევნები, თვითმმართველობა, რაღაც ხედავ, რომ ხელისუფლებას არ აქვს ისეთი დამოკიდებულება, რომელიც ჯანსაღი არის და რომელსაც ითხოვს საზოგადოება. იგივე თქვენს ინტერვიუებშიც ბევრგან გამოჩნდა, რომ ხარიყო ეს ზემოდან ზეწოლა, ანუ ხალხი ბრძენია ესე რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ სწორედ მედი საზოგადოებრივი ორგანიზაციების იგივე მოსახლეობასთან აქტიური კომუნიკაციით უნდა დავანახოთ ადგილ მოსახლეობას, უნდა ვაჩვენოთ, რომ ეს დამოკიდებულება, რომ ხელისუფლებას და საზოგადოებას შორის არის ესეთ წყვეტა, რომ ხელისუფლება არც კი ეკითხება არჩევ მოსახლეობის მიერ არჩეულ მერსთან მიმართებაში, თუ არსებობს რაღაც კანონისმიერი პრობლემები, თუ ვალდებულებების შესრულების მიერ პრობლემები, თუ ასე შემდეგ, არა პირდაპირ ამბობს, რომ მე აღარ მომწონს თქვა ლაშიკო მოხედ უნდა წახვიდე და ჩემი ინტერესების გამტარებელი უნდა მოვიყვანო. ანუ ამ შემთხვევაში მოსახლეობას უნდა ავუხსნათ. სწორედ თქვენი როლი, მედიის როლი ძალიან დიდი არის და ამ შემთხვევაში იგივე თქვენი გადაცემა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე ფართოდ დავუთმოთ ეს საკითხი, რომ მოსახლეობას უნდა მიეცეს საშუალება, რომ ყველა მხრიდან მიაწოდოთ ინფორმაცია, გაანალიზოს თუ რა იყო ეს ნაბიჯი, არამედ ბათუმის, არამედ 10 ქალაქის, ხო, 10 მუნიციპალიტეტის, ესე რომ ვთქვათ, ნაბიჯი, რომ ხელისუფლებას აბსოლუტურად სხვა გეგმები აქვს და არა თვითმართველობის, ესე რომ ვთქვათ, თვითმართველობის გაძლიერება, რეგიონალური გაძლიერება, თუ პარლამენტის, თუ უმაღლესი საბჭოს გაძლიერება, ამ შემთხვევაში არის მათი ხელისუფლების შენარჩუნების მიზანი. და ეს არ არის ჩვენი მიზანი, არის რომ ჩვენ გვინდა დემოკრატიული ღირებულება, დემოკრატიულ ღირებულებაზე აშენებული ქვეყანა და არა კონკრეტულ პარტიულ ინტერესებს. მადლობა ნათია, მადლობა ნაზიპროლა. ნაზიპროლა რეხვიაშვილი, ჟურნალისტი, ნათია აფხაზავა, სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენი სტუმრები.